ვართ და ეხლა ჩავალგებ რაღაცებს. პირველი სოლ პოტკი მინდევს და ეხლა ავიღებ ბარათს. რა? რა? ხალხო, კიდევ ჩავდივარ ეხლა და ჩავიცვე. ყველაფერი კარგად იქნება. აი, ღიას ვტოვებ, თუ გინდა დაჭეტეთ. ავედით, მეგობრებო. აი, ძალიან ბევრჯერ ჩავდივარ, მაგრამ ეს კაი არის, იმიტომ რომ უნდა გაადგას ეგ ფეხი. და უბრალოდ მეზარება ძალიან რაღაცა ქმედილობების კეთებას ახდენს. მოგობაზე კი რომ ფუტკარი, სმაილ გოგონებზე კი რომ ფუტკარი, ბუზმო ფუტკარი, ეს ფუტკარი და რინ. ეხლა ჩავდივარ ქვეშ და ხალხო, აი ძალიან ბევრი მეშლება უკვე რა. როცა შემიძლია. გადავალ ბარე. რა ვიცი? ვაპირებდი ყვავილების მაღაზიაში, მაგრამ ყვავილების მაღაზიაში ძალიან გვირების რაღაცები და ჩანთად წამოვიღე. ზარადან ბოლო იყო და იცი რა წამოვიღე, იმიტომ რომ რა იცი. მოიცა, ჰაი ლურჯა, წეხან არ გითხარი ხო? რო ჩავედი ჩვენი მანქანა. და ხო მეგობრებო, ეხლა მე ვფიქრობ, რომ გავისეირნო და გადავალ. მეგობრებო, მე პირადად მე შევეშინდე პირადად, მაგრამ ხო ეხლა ნახავთ, ან მე იქ წავალ. რამეზე მოვითათბირებ, იმიტომ ხალხო ძალიან მეშინია ხო თან რამის კეთება და ხო ეხლა ხალხო პარკში მოდით შევიდეთ და ვიგულავოთ. პარკში შემოვედით ხალხო და ხო ეხლა და ვიღაცები არიან და მოდი ეხლა დავსხდეთ ჩვენ და რამეზე ვისაუბროთ. აი რა აი რა კაია პარკში და ეხლა მოდით, კაი, რომელი გირჩევნიათ? რომელი გირჩევნიათ? გურია თუ ბორჯომი? კაი. მე ბორჯომი, იმიტომ რომ გურიაში არ ყოფილა. მაგრამ ბორჯომში ერთი მინუსია, სულ ბზიკები არიან და კბენ. ნუ თბილისშიც არიან ბზიკები, მაგრამ აი აქ არ კბენენ და იქ კი. ნუ პირადად მე და მამა ჩემს. რა ხალხო, რა კაია პარკში სეირნობა. აი მარტო როცა ხარ და რასაც გინდა მაგას გააკეთებ, გინდა ვაფშე. აი ხო, გეხმარებით. და ხალხო, აი ამათ აქ გავხედავთ. იქ ძალიან მოტი არის. 4 წუთი გავიდა ვიდეოში და ბავშვი თამაშობენ აქ გებიებით. გებიების თაობა ეს. და მე კიდე აქ ვზივარ მარტო გულავ. და კი მეგობრებო და ძალიან მიყვარს აქ რაღაცების კეთება ესე, რა კაია ივენა რა. ძალიან მიყვარს გულაობა ბიჭო. თან ანუ თავისუფალი რო ხარ, არა უნდა არ გითვალთვალებს. ხო და კირა. ესე ვერთობი ხოლმე კლასში ჩემ ფეხის ყურები. ოპერაცია, ოპერაცია. დენ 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 დენ. მე მკიდია მაინც. Not my problem. That's just not my problem. Problem, my problem. აუ, ხა უკვე 5 წუთი გავიდა ამ ვიდეოს. აი, ძალიან კაია მეგობრებო რა. აი, უკარგესია. ხო, დაგიბრუნდებით. მეგობრებო. ანუ რაღაც ხდება აქ და გავაჩერებ ახლა რომ იყო კეთი და ბაი. ხვდები ხო იმბობ მაგმა. ანუ დაეცა არც იწვია და მერე როცა ბურთი მისცა, ოი, ეს ხელები გაშლა ბიჭო. ტიპი ძმა არის. აი, ვი, ეხლა ძალიან უნდა ვითანო, ხო? ვი. ეხლა ხო რა კაია, აი, აქ ესე სეიმნობა ყველაზე მეტად მიყვარს რა. ძალიან კარგია. ეხლა ძალიან უნდა გავქანაბდი და მეგობრებო, შემდეგ იცი რას ვაყირებ? რო წავიდა ჩვენ მაღაზიაში, არა. რო წავიდა ორნაბი ჩისტებ და რამე ისეთი განსხვავებული რამე ვიყიდო, რომ ცხოვრებაში არ გამისჯავს, რომ ჩიფსი მაგალითად ზალატოს, იმიტომ რომ ზალატოს ვგიჟდები და დღეს კიდევ ერთი ჩიფსი ვიყიდე და მგონი მე 100 ჯერ ჩავდივარ, არა მე-5 ჯერ და მეგობრებო ხო და მერე შეიძლება რომ სახლში არა ვალ, მერე სადმე დავიჯდები და რამეს ვიჭორავებთ ჩვენ და ნუ ხო. და მერე ავალ სახლში და მერე ალბათ საღამოს რავი რამეს დავგეგმავ, არ ვიცი. მე ისეთი გოგო არ ვარ, წიგნები ვიკითხო და ვაიმე. დღეს ისედაც გამიმართლა სკოლა იყო, მაგრამ როგორც გიხარით, ჩემმა მშობლებმა არ გაიღვიძეს და სლეი ხო. და არ დაგავიწყდეთ, დამაფოლოვოთ, გამომიწეროთ, ყველაფერი დაალაიქოთ, მოწონებას დააჭიროთ, გამომწერობას დააჭიროთ, თუ რაც რა კლიკაი გაიგეთ ხალხო, კლიკაი. თუ რუსები ხართ, მაპატიეთ. რუსების გამოწერა მე არ მჭირდება რა. აი მე და ანუ ეხლა უკვე 8 წუთი გავიდა ამ ვიდეოს. ამ ვიდეოში და ხო მეგობრებო და ხო ეხლა წავალ ორნაბიჯში და ორნაბიჯის მერე რავი ალბათ ისევ აქ მოვალ. ხო ეხლა წავედით. ეს რა აქ რაღაც ლოკო მოკო დააგდეს. ხო ის რატომ მიშტარდებოდი იმენა გვერდზე მე და ბევრი ფული არ უნდა დავხარჯო და ვაიმე 9 წუთი გავიდა დედა. ხო ორნაბიჯში მოვალ და დაგიბრუნდები. ვაიმე სად კრიხში შევდი. ჩემი კაი. ეხლა ორნაბიჯში შევალ როგორც გითხარით. გითხარით. ვუშტები გავხვა, მაგრამ არ უშავს და წავედით. ვიფიქრე რომ ანუ იგივე ბავშვი აქ რატომ მოდის რა უნდა მოპარვა ხო არ უნდა რამის და რაღაც დებილობებს, მაგრამ not my problem. That's just no. წყალაშანა ამ ჩათა. ანუ აქ ყველაფერი არ იყიდებო და ზელატოსი აღარ იყიდებო? ესე ვერ ჩიფს მომიდე დღეს. აი რა ვიყიდო, აი მაგას ვფიქრობ, აი რა ვიყიდო. აი რა. ფიზიკურად გეუბნებით რა. აი მე რა. აი რა. გითხრა ჩუპ-ჩუპს ავიღებ ერთად. და всё. ხო, ერთი ჩუპ-ჩუპს. მე მიტყვი ხო არ მოვიღე ხო? ერთი. Oh, three, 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 three. და ეხლა დავდებ იმას გაატარებ. ფერიც ამოვიღებ ხალხო. ფერიც წამით. და ჩავაკვეხოთ ეს რაღაცა აქ. და ესე ასე ხალ დიდი ალბათობით რომ თქვი უკვე 11 წუთია ხალხო და ფარც 3 საათს გადა.